სტომატოლოგია დღეს ლექცია სემინარი და მასტერკლასი აკ.წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართა კონფერენცია აკ.წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტები, რეზიდენტები და ექიმები დაესწრნენ. მსგავსი სახის კონფერენციები უნივერსიტეტში სამედიცინო ფორმატში აკ.წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარდა სამედიცინო პრაქტიკული კონფერენცია, რომელიც ეხებოდა სტომატოლოგიის აქტუალურ საკითხებს. Კერძოდ იმპლანტაციის თერაპია, ქირურგიული და ორთოპედიული მიდგომის ხედვის თანამედროვე ასპექტები, ასევე ენდოდონტიაში მკურნალობის ახალი მეთოდები. Და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს სალექციო მასალა თითოეულ ექიმს წარადგება მომავალ მის საქმიანობაში.